გიორგი გახარია დღეიდან შინაგან საქმეთა მინისტრის მოვალეობის შესრულება შეუდგა. შინაგან საქმეთა ახალ მინისტრს სამინისტროში გიორგი მღებრიშვილი დახვდა. მღებრიშვილი გიორგი გახარია სამინისტროში ბოლო ორი წლის განმავლობაში განხორციელებულ რეფორმებზე, მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე ესაუბრა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალი მინისტრი მულტიფუნქციური მაღალტექნოლოგიური ერთობლივი ოპერაციების ცენტრის მუშაობას გაეცნო. დღესვე გიორგი გახარია სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის ხელმძღვანელებთან და უწყების თანამშრომლებთან სამუშაო შეხვედრას გამართავს.